Nokia რომელიც მსოფლიოში ყველაზე დიდი ტელეფონების მწარმოებელი ფირმა ამერიკელ მეტოქეს Apple-ს უჩივის. ფინური კომპანია ამერიკელ კოლეგებს მობილურის მოდელის მითვისებაში და მსგავსი ფუნქციების გამოყენებაში ადანაშაულებს. ბოლოად დამტკიცებულ მოდელებზე მსგავსია უსადენო ინტერნეტის მონაცემები, საუბრის კოდირება, უსაფრთხოებაც კი. Apple-ის განცხადებით ის შეურაცხყოფელ ბრალდებებზე კომენტარს არ აკეთებს. Finuri Nokia ამბობს, რომ 2007 წელს 40-მდე ფირმასთან მიღწეული შეთანხმებიდან გამომდინარე ტელეფონების ფირმა უფლებას აძლევს ხელშეკრულების ყველა წევრ კომპანიას გამოიყენონ მსგავსი მოდელები და ტექნოლოგიები, მაგრამ Nokia-ს განცხადებით Apple-ს ხელშეკრულებაზე ხელი არ მოუწერია. Მობილურების ინდუსტრიაში მთავარი პრინციპი ისაა, რომ კომპანიები, რომლებიც ტექნოლოგიებს აწარმოებენ, იცავენ ბაზისურ სტანდარტებს და უფლებებს ინტელექტუალურ საკუთრებაზე. Მოდელის გამოყენების შემთხვევაში კი თანხა უნდა გადაიხადონ. Ацхадებს Илка Ранасто, Nokia-ს ინტელექტუალური საკუთრების ვიცე-პრეზიდენტი. Apple-მაც პატივი უნდა სცეს ამ პრინციპს. Ბოლო 8 თვის განმავლობაში Nokia-მ 40 მილიარდი ევრო გამოყო კვლევებისა და ინოვაციებისთვის. Მიუხედავად ამისა, კომპანიის შემოსავლებზე მომენტალურად დაისახა, რომ კლიენტების უმეტესობა Nokia-ს მოდელიდან iPhone-ზე გადავიდა. Კომპანია Apple-ის მონაცემებით კი ბოლო 3 თვის განმავლობაში კომპანია მოგება 1.77 მილიარდით გაზარდა სექტემბრის ჩათვლით. Მაჩვენებლების გაუმჯობესება კი სწორედ iPhone-ების გაყიდვის 7%-იან მზრდამ გამოიწვია.